მოგესალმებით მეგობრებო. უკვე ჩამოვიდა ჩემი Mazda, რომელიც გამოვიწერე ინტერნეტ აუქციონიდან ამერიკიდან და Mazda არის ერთ-ერთი მაღალი კლასის მანქანა, რომელიც არის თვითონ ეკონომიური, არის ლამაზი, აქ კაი დიზაინი და შევარჩია იმიტომაც ეს Mazda 6, რომელიც არის იაპონური წარმოების და დამბრალოდ არის ამერიკისთვის გამოშვებული. თვითონ წლოვანება არის 2015 წლიანი და აქ ესეთი ლამაზი დიზაინი და ცხვირი. მოკლედ შევარჩიე მანქანა ისეთი, რომ არ ყოფილიყო წინა დანარტყამი და ისეთი, რომ ყოფილიყო რაღაც სხვა, ანუ სხვა მხრიდან, ეს იყო უკანა მხარე, რომელიც შედარებით უფრო იაფია ნაწილები, ვიდრე წინა ან გვერდითა მხრიდან. და ჩემი მანქანა როდესაც ჩამოვიდა, როდესაც გამოვიყვანე ქონდა შესაცვლელი ბამპერი, სტოპები და უკანა საბარგული. ხო და რაც ახლა შეეხება ამ მანქანის ნაწილების ფასს, უნდა გავამართლო ყურადღება, რომ ამ ეს მანქანა არ არის იმ კლასის მანქანა, როგორც პორტფარია ან ეს კლასი ან რომელიმე ბენტლი, იმიტომ რომ ეს მანქანა არის ეკონომ ფასის მიხედვით, არ არის მანქანა ძვირად ღირებული და მისი ფასები უბრალოდ საქართველოში, მისი ნაწილების ფასები არის ალბათ გაბერილი, რადგანაც სულ რამოდენიმე ადამიანი შლის ამ მანქანას და ცდილობენ, რომ ფასები დაიჭირონ მაღალი. და ამისთვის გეტყვით, რომ მაგალითად მე რა დამიჯდა და რები გავაკეთე. გავაკეთე საბარგული, შევცვალე საბარგული, სხვა საბარგული დავაყენე, შევცვალე უკანა ბამპერი, სტოპები არ ქონდა, ეს სტოპებიც შევიძინე და სულ ეს იყო. მეტი არაფერი დანარჩენი უკვე ხელობაში, ახლა უკვე მივედით იმამდე, რომ უნდა შეიღებოს ეს მანქანა და შეგიძლიათ გადაღა დარჩა და მეტი არაფერი. მოკლედ ესეთი რამე იყო. თბილისში რო დავრეკე, საბარგული ღირდა რაღაცა ძალიან ასტრონომიული ციფრი, $300, რომელიც რა ვიცი, არარეალური არის ამ კლასის მანქანებისთვის. ბევრ მეტი მოვიძიე ინტერნეტში და შევძელი, რომ საბარგული იაფად მეტი და $150 უკვე ეს უკვე თალაგარეთ, რომელიც უკვე არის ჭიათურაში. მე ბამპერზე ვიყავი, ბამპერსვეძე, ბამპერი ღირდა სადღაც $300, სადღაც ბათუმი თბილისი ფორი, სადღაც ძალიან ძვირი ფასია, რომელიც $300 არარეალურია. და წავედი მე ელიავაზე, ინტერნეტში იდევს ეგეთი განცხადება, ელიავაზე მივედი და ვიყიდე ბამპერი $150, რომელიც ბევრჯერ 4ჯერ იაფია, ვიდრე 4ჯერ და 5ჯერ ვიდრე ის ჩვენი $300. ამჩნდეთ რა დამჭირდა კიდე, სტოპები, შუა სტოპები, რომელიც გატეხილი იყო. სტოპების ფასი ყველა მითხრა, რომ $200-იაო, რომელიც მარტო უკანასვლის დროს ანათ ევს, მეტი არაფერს არ აკეთებს. $300, $200 ძალიან ამეტანია. დავრეკე, ესეთი ხვისნიერი ადამიანი არის, რომელიც ჭიათურაში ცხოვრობს და ფორდიკე ქვია, ძალიან კლუბში, ჩვენი კლუბის წევრია, მანქანა ყავს დაშლილი, Mazda-ს შლის და ვიყიდე მისგან სადღაც $120, რომელიც მართლა რეალური ფასია და ინტერნეტში თუ გამოიწევთ, იგივე ფასი დაგიჩნდება. ამის მერე ვიკითხე სტოპი აქეთა, რომელიც გატეხილია უკანა. ეს სტოპი დამიფასეს თბილისში $300, მერე $200 დამიფასეს ბათუმში და ბოლოს ესეთ იმამდე მივედი, რომ eBay-ზე ღირს $72 ავტგები და $72-ად გამოვიწე, რომელიც 4ჯერ და 5ჯერ იაფი დამიჯდება ამერიკიდან, რომ ჩამოვიტანო. კიდე ახლა ერთი ბოლო რაც მინდა ვთქვა, რომ მანქანას ხედავთ, რომ სპოილერი არის, ზედაყენია, სპოილერი არის მშვენიერი, უბრალოდ დასამაგრებელია და არ ვამაგრებ, რადგანაც მანქანა უნდა შეიღებოს და ეს სპოილერი Mazda-სი არ არის. ეს სპოილერი ვიკითხე მანქანაზე, მინდოდა რომ სპოილერი ქონიყო მანქანას. Mazda სპოილერი რო ვიკითხე, ბათუმში $200-იო და მე $150-ზე ჩამოვიდა, ისაც თავს უკლავს, რომ აი $150-ზე ნაკლებად ძვირი მიჯდებაო და მე მაგაზე ნაკლებად ვერაო, რომელიც მართლა არარეალურია. ინტერნეტში თუ მოძებნით, სადღაც $44-ად eBay-ზე დევს Mazda-ს სპოილერი, მაგრამ ესეთი ლამაზი არ არის. და მე გეტყვით, რომ ეს მანქანა ეს არის
Toyota Camry-ის 2018 წლიანი სპოილერი, რომელიც ეგრევე მიდის, შეღებს მე სკოჩებს ამას მოხსნი და სკოჩებს დააყენებთ. ბევრად ლამაზია ვიდრე Mazda-ს ქარხმული ის მოყვება თვითონ და ესეთი რაღაცა ტაივანის არის. ამაში მე გადავიხადე 100 ლარი და სად $200, $150 და სად 100 ლარი, რომელიც 3-ზე და 4-ზე ღიაპია, შეგიძლია ნებისმიერ მაღაზიაში დარეკოთ და 100 ლარად შეიძლება 2018 წლის სპოილერი. ამ მოკლედ ესეთი რაღაც ხდება, სკოჩი ეკრება, ეს მაის პირველ შეიძლება, მე ეს იგებება და მე ეს იგება, რომელსაც არ აქვს არანაირი გადაკეთება და რამე არ ჭირდება. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, რომ მეთქვა რომ Mazda არის მაგარი მანქანა, მაგრამ საქართველოსში რა ფასებიც აქვს, რა წილებსაც ეძახია, რომ ორიგინალია და ორიგინალია ძმაო და ტაივანის არ მიდის და ხედავთ რომ ტაივანის ზაზორებშიც დაჯდა და ყველაფერი მიდის, სხვა მანქანისაც მიდის რაღაცა ნაწილები. მოკლედ ასე რომ ვთქვათ, რა ვიცი, შემდეგ ვიდეოში უკვე განახებთ შეგვიძლია მანქანას, ასე რომ ვთქვათ, ზვირი არ არის მანქანა ამერიკაში ის არ ღირს, რაც საქართველოში ღირს მისი ნაწილები. ასე რომ აბა გემშვიდობებით არის.